ბრაზილიელ ხელოვანს როდრიგო ფიშერს მას პინძლობს ჩვენი დედაქალაქი და ძალიან ბევრი ხელოვანი რომ ან ის ადამიანი ვინც გეგმავს რომ მომავალში დაუკავშიროს თავისი საქმიანობა სწორედ ამ სფეროს დიდი სიამოვნებით დაესწრო მასტერ კლასებს რომელიც 3 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა ჩვენს დედაქალაქში. საქმე ის გახლავთ რომ როდრიგო ფიშერის საქმიანობა და ვიზიტი ამით არ დასრულდება და მარტში იგეგმება რომ განხორციელდეს და დაიდგას სპექტაკლი როდრიგო ფიშერის დახმარებითაც. უფრო დაწვრილებით ამ თემაზე ჩვენი სიუჟეტიდან გაიგებთ. أحمد ألي ستياترس برازيليالي رجيسوري يتسويا بوست بو ألي ستياترس ارترت مدام بودزنة بلما رودريغو فيشيرما ساخيو ببستويس ستودنت ببستويس دا وبرالوتم سرويل ببستويس سامدغياني ماستر كلاسي جادارا ასთანავე წლების განმავლობაში თანამშრომლობს და გადაწყვეტს შეთანხმდით და როგორც იქნება მოახერხეთ ის რომ ჩამოგვიყვანა ეს ადამიანი საიმისოთ რომ მას ჯერთი ჩაეტარებინა პერფორმანსი თავი წარმოგინა მიცი პერფორმანსი ქართველი მაყურებლისათვის გარდა ამისა ის დგავს ჩვენ მსახიობებთან ერთად ერთ წარმოდგენას რომელიც ასე ახმეტელის თეატრის რეპერტუარში დარჩება და ამას გარდა ის ატარებს სამდღიან მასტერ კლას რომელიც ქართველი სტუდენტებისთვის ქართველი ახალგაზრდებისთვის რაც ასევე ფიქრობთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბრაზილიელი რეჟისორი, მსახიობი და პედაგოგი ახალი აუდიოვიზუალური ენისა და ტექნოლოგიების გამოყენებით აწარმოებს ჰიბრიდული კვლევის ინტერფეისს კინოსა და თეატრზე. მისი როგორც თეატრის რეჟისორისა და მკვლევარის ნამუშევრები მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში მაყურებელმა უკვე ნახა. საქართველოში კი გარდა მასტერ კლასისა ახმეტელის თეატრის მსახიობებთან ერთად თანამედროვე ტიპის პერფორმანსს დგამს, რომელსაც არ ექნება კონკრეტული ენა და მის გაგებას მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში შეძლებენ. მასტერ კლას ლა პერფორმანს თავი საკითხი რაზეც ჩვენ შეხვედრების დროს მუშაობთ არის ადამიანის ხედვა. რატომ არ შეიძლება რომ ადამიანმა შეხედულება შეიცვალოს და საკითხს სხვა კუთხით შეხედოს? ანუ მთავარი პრობლემა საზღვრებია. საზღვრები ქვეყნებს შორის, ქალსა და მამაკაცს შორის, საზღვრები ურთიერთობებში. ეს უდიდესი პრობლემაა. ხომ შეიძლება შეიცვალოს შეხედულებები იმ შემთხვევაში, თუ მას შეუძლია მთლიანად შეცვალოს ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. ეს არის როგორც მასტერ კლასების, ასევე მომავალი სპექტაკლის მთავარი იდეაც. როდრიგო ფიშერმა ჩამოაყალიბა საკუთარი დასი გრუპო დე სვიო, იმისთვის რომ განევითარებინა წარმოდგენის სისტემა. ამ მეთოდის შედეგად მთელი აქცენტი მსახიობის პროფესიონალიზმსა და შესრულების მანერაზია გადატანილი. ძალიან საინტერესოა თვითონ როდრიგოსთან მუშაობა ბრაზილიელ რეჟისორთან, რომელიც ესე ვთქვათ გვიკვლევს თავისი მასტერ კლასებით. ვფიქრობ, რომ ეს არის კვლევის პროცესში, ადამიანების კვლევის პროცესში, რაც არის ძალიან საინტერესო ამ დაკვირვების და ესე თქვა, თავარი თემა, რაზეც ის აკეთებს ამ მასტერ კლასებს არის ის თუ როგორ შეიძლება რაღაც პრობლემა შევხედოთ სხვადასხვა კუთხიდან. ახმეტელის თეატრში აქტიურად მუშაობენ. გაზაფხულის პირველ კვირაში კი მსახიობები პრემიერაზე გვეპატიჟებიან.